გორიმოლში სპორტული მაღაზია გაიხსნა. დღეიდან ნებისმიერ მსურველს შესაძლებლობა ექნება შეიძინოს სპორტული ტანსაცმელი, ფეხსაცმელი და აქსესუარები სტანდარტულ ფასად. მაღაზია ცნობილი ბრენდული სამოსით გერმანიიდან მომარაგდება. მაღაზია ერთ მომხმარებელს სასურველ 60 ფასს დაკლებასაც შესთავაზობს. ადმინისტრაცია ეტაპობრივად ერთგულ მომხმარებელს სიურპრიზებსაც პირდება. მაღაზიის გახსნას ცნობილი სპორტსმენები დაესწრნენ. გორიმოლში გაიხსნა სპორტული მაღაზია მეორე სართულზე, მეორე რიადში. შეგიძლიათ მობრძანდეთ, ჩვენთან შეიძინოთ Adidas-ის, Puma-ს და Reebok-ის სამოსი. ამავდროულად მიიღოთ სკიდკები, ფასდაკლებები, ბევრი სიურპრიზები შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ჩვენს Facebook გვერდზე სახელწოდებით გერმანული სახლი, სადაც ნახავთ ყველა სიახლეს, თუ რა სიახლეს შემოგთავაზებთ ჩვენი მაღაზია. ნუ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ესეთი პროდუქცია გორში, რომელიც მართლა გერმანული პროდუქცია, რო ვთქვათ, გორში არ შეიძლება ვერცად ვერ ნახავ რომ შეიძინო, მართლა სასიხარულო რომ გაიხსნა ასეთი მაღაზია და ვფიქრობ აუცილებლად წარმატებული იქნება.